ჩვენ ოთხნი ვართ დედმამიშვილები და ოჯახებულები, მიუხედავად იმისა, რომ სხვადასხვა ქალაქებში მოღვაწეობთ, ცხოვრობთ, მიუხედავად ამისა, ახალ წელს აუცილებლად ვიკრიბებით ჩვენ მშობლებთან იმ სახლში, სადაც ჩვენ გავიზარდეთ და ყველა ერთად ვზეიმობთ ახალ წელს. მინდა მიულოცოთ ამდე გიშობა ახალი წელი ჩვენს სამცხე-ჯავახეთს და სრულიად საქართველოს. ახალი 2018 წელი ყოფილიყოს მშვიდობის, სტაბილურობის, კეთილდღეობის და ბედნიერების მომდენი თვალი ჩვენთანგანისთვის, კიდევ უფრო პროგრესული, კიდევ უფრო წარმატებული ჩვენი ქვეყნისთვის, ვიდრე ნებისმიერი წინა წელი. ზოგადად ახალი წელი ყოველთვის ასოცირდება ახალ მოლოდინებთან, იმედებთან, მოცნებებთან. გისურვებთ თითოეულ თქვენთანგანს თქვენი კეთილი მოლოდინების გამართლებას და მოცნებების ასრულებას. მრავალი ზეიმობით. სადღაც უკვე 8 საათის შემდეგ იწყება უკვე სურპრიზ მომზადებას ვიწყებთ, რომელსაც პირველ რიგში რა თქმა უნდა სასმელს გამომაქვს და ვალაგებდა, მე მინდი ჩხუბი რომ ამდენი სასმელი რადგინდა, ესეკით გაწიე, ესაკით გამოწიე, ადგილი აღარაფრის აღარჩევა, რა თქმა უნდა ეს მიხარია და შორიდან ვარ ჩართული და ცოტა უყურებ გოზინახს, როგორ ამზადებს ჩემი მეუღლე, იმიტომ და ასევე ჩემი მეუღლესთან ერთად არის ჩემი ძალი, რომელიც ასევე კარგ გოზინახს და ესენი შერეული გოზინახს, რომლებიც რა ფრთხილად არ დაწვათ, არ გააკეთეთ და გადი გავიცან საქმეს მიხედე და არ რაღაც ნაწილი შეიძლება ხელსაც უშლი ამ საახალწლოს ამზადეში, რომ აი ამ კუთხით, აი ამ სამზადეში აბსოლუტურად შეიძლება ითქვას ვარ ალიანან ჩატულა თუ რა თქმა უნდა სამსახურში არ ვარ და სახლში ვარ. მინდა გამიმდინარე, შემალე მეტყვი დიდი რო გითხრა რომ მარტო ახალ წელს მიყვარს ეს საქმე, არა სხვა დროს არა. ახალ წელს რო გითხრათ ძველი ტრადიციებით ხვდები, მოვიტყვიები, იმიტომ რომ ახალ წელს მიდის ახალი წლები და მოდის ახალი წლები და იცვლება ყველაფერი. ჩვენც როგორც ყოველთვის ახალ წელს ხვდებით ქუჩაში. ახალი წელი მაინც ჩემთვის ასოცირდება როგორც ქრისტიანი, როგორც მართლმადიდებელი, როგორც მორწმუნე, მხოლოდ და მხოლოდ ვცდილობ ყოველთვის მოვასწრო გოზინაკი. დანარჩენი არაფერი, არაფერი არ მაქვს ისეთი, რომ აი ეს, იმიტომ რომ მაინც ეს ახალი წელი და საერთოდ ახალი წელი ჩვენთვის ყოველთვის ასოცირდება მარხვასთან. ახალ წელს კოლექტივთან ერთად სამსახურში აქტივდები ხოლმე. ფერვერტს ვისმით ხოლმე. ზუდა ჰაერზე გარეთ. მე შემოვიდა მიულოცავ ხოლმე თანამშრომლებს. დავირგულდა, ასე ვთქვათ, კანფეტებს დაურიგებ. უთქვირად დაბერდნენ მომავალში ზანმოლობაში და სიტყვობდნენ. ციხარულს იყავ. მე მიდიოდა სახლში და მე სახლში აღმოჩნდა ხოლმე. ანალოგიურად ახალწელს მე ოჯახის წევრებს მიულოცავ ხოლმე. როგორ ჩეულებრივად ახალწელს ხვდები თანო ტრადიციულად ოჯახში ხვდები, ჩემს მეუღლესთან, შვილებთან და ჩემ დედაჩემთან ერთად. ანუ ტრადიციულად ხვდებით ყოველ 31 საღამოს, ანუ 11 საათიდან 12 საათამდე შამპანიურით, შამპანურის ხსნით და ულოცავთ ერთმანეთს. ულოცავთ მთელ ქვეყანას, მთელ მსოფლიოს, მშვიდობის მომტანირო ყოფილიყოს ჩვენს ოჯახებში და ყოველივე საუკეთესო.